რუსეთსა და საქართველოს შორის პირდაპირი ფრენების აღდგენას პარლამენტშიც გამოეხმაურნენ. ოპოზიციონერი პოლიტიკოსები ფიქრობენ, რომ რუსეთთან პირდაპირი ფრენები საქართველოს ევროპულ მომავალთან შეუთავსებელია და მმართველ გუნდს ანტიდასალური პოლიტიკის გაძლიერებაში ადანაშაულებენ. ეს გადაწყვეტილება არის პირდაპირ საბოტაჟირება ჩვენი ევროპული სტატუსის. ყველა გამოკითხვა ჩვენებს და ქართულმა აუცილებლად ძალიან კარგად იცის, რომ შვიდობა და კეთილდღეობა უკავშირდება ჩვენს ევროპულ მომავალს. უსაფრთხოება და სტაბილურობა უკავშირდება ჩვენს ევროპულ მომავალს. და ასეთ ვითარებაში დღეს რუსეთთან ურთიერთობის გაღრმავება და პირდაპირი ფრენები არის პირდაპირ საბოტაჟირება ჩვენი ევროპული მომავლის. საქართველოს მთავრობა იღებს კრემლისგან ჭყალებში საჩუქარს და ამით აშორებს საქართველოს ევროპულ მომავალს და საფრთხეს უქმნის ჩვენს სუვერენიტეტს და ტერიტორიულ მთლიანობას. იმავდროულად ის აძლიერებს ანტიდასალურ რიტორიკას და გუშინდელი განცხადებები ქართული ოსნების ლიდერის სხვა არაფერი არაა, თუ არა თელობა დამატებით იზოლაციაში მოახდინოს საქართველო დასავლეთისგან და ამით გააძლიეროს რუსული გავლენები. ტერორიზმის სპონსორ სახელმწიფოდან სოფლიოს მიერ გამოცხადებულ რუსეთთან აღვადგენთ პირდაპირ ფრენებს და შეიძლება ამაში გადავიხადოთ საქართველოს მოქალაქეებისთვის ევროპის კარის ჩაკეტვის ფასი, ამერიკის ჩაკეტვის ფასი. გულისხმობ იმას, რომ შეიძლება ამას მოყვეს ფრენების აღდგენას სანქცირება ქართული აეროპორტების და ქართული აეროპორტების სანქცირება ნიშნავს პირდაპირ ფრენების აკრძალვას ევროპასთან და ცივილიზებულ მსოფლიოსთან. ჩვენ უნდა გავაკეთოთ არჩევანი ახლა. გვინდა რუსული ჭაობი, ტერორიზმის სპონსორი სახელმწიფოში პირდაპირ ფრენა, თუ გვინდა ევროპა და ევროპული უსაფრთხოება? გადატანა რუსულ ხელისუფლებაზე პუტინზე, რომ მათ სამხრივად მიიღეს ფრენების აღდგენის შესახებ გადაწყვეტილება, არ შეესაბამება სინამდვილეს. იმიტომ რომ ეს გადაწყვეტილება მიმდინარეობდა ქართულ ოცნებასთან კონსულტაციების საფუძველზე და ბუნებრივია ქართული ოცნების ხელისუფლება მიიღო გადაწყვეტილებები ამ კომპანიებისათვის ლიცენზიების მიცემისთან დაკავშირებით. საქართველოს მოქალაქეები ღარიბდებიან და რუსეთის მოქალაქეები მდიდრდებიან, რაც გულისხმობს იმას, რომ საქართველოს მოქალაქეებს ცხოვრება უჭირდებათ, ხოლო რუსეთის მოქალაქეებს საქართველოში, რა თქმა უნდა, ყველანაირი კომფორტი ექმნებათ. ეს გულისხმობს მათ შორის ფრენებს. ოპოზიციონერი პოლიტიკოსების შეშფოთებას არ იზიარებენ მმართველ გუნდში. უმრავლესობის ლიდერი ირაკლი კობახიძე მათ განცხადებებს სპეკულაციად აფასებს და რუსეთთან პირდაპირ ფრენებში საშიშროებას ვერ ხედავს. არის მთლიანად ძალიან ზოგადად თქვა, არის სარიელი სპეკულაციები ფრენების აღდგენასთან დაკავშირებით. რუსეთ საქართველოს შორის პირდაპირი ფრენები არსებობდა 2008, 9, 10, 11 და შემდგომ წლებში. საფრთხე რომ ყოფილიყო, ეს საფრთხე მაშინ გამოვლინდებოდა პირველ რიგში. პირდაპირი ფრენების აღდგენას გამოეხმაურა ამერიკის შეერთებული შტატების ელჩი საქართველოში კელი დეგნანი. იგი თვლის, რომ პირდაპირი ფრენების აღდგენა არა საქართველოს, არამედ რუსეთის მოქალაქეების ინტერესებს ემსახურება. People are concerned about this, are worried about. მესმის ქართველი ხალხის შეშფოთება, მოსახლეობის აღწერამ გვაჩვენა, რომ რუსეთში სულ რაღაც 130,000 ქართველია და მათ დიდ ნაწილს რუსეთისა და საქართველოს ორმაგი მოქალაქეობა აქვს. იმ ქართველებმა, რომლებსაც რუსეთიდან წამოსვლა უნდოდათ ქვეყანა შარშან დატოვეს. სინამდვილეში პირდაპირი ფრენების აღდგენა რუსეთის იმ მილიონობით მოქალაქეს ემსახურება, რომელსაც საქართველოში ჩამოსვლა სურს. სწორედ მათთვისაა უვიზო რეჟიმი და არა ქართველებისთვის. შესაბამისად, მესმის, რატომ ღელავენ ქართველები მათ სურთ, უკეთ გაიგონ, თუ შეიძლება დაუჯდეს საქართველოს რუსეთის ეს გადაწყვეტილება. სურთ გაიგონ, რუსეთი გადადგამს თუ არა დამატებით ნაბიჯებს საქართველოსთან ურთიერთობების სტაბილიზაციისთვის. მაშინ, როდესაც მას ჯერ კიდევ ოკუპირებული აქვს ქვეყნის 20%. როდესაც საქართველოს რვა მოქალაქე ჯერ კიდევ დაკავებულია სამხრეთ ოსეთში. უკრაინაზე შეტევასთან ერთად რუსეთი კვლავ განაგრძობს საქართველოზე ზეწოლას. ვფიქრობ, ქართველი ხალხის შეშფოთება სრულად გამართლებულია. ავიაკომპანია აზიმუთთან ერთად სუმცირე 7 კომპანიამ გამოთქვა საქართველოში პირდაპირი ფრენების სურვილი. მათ შორისაა Red Wings-ი, რომელსაც სამოქალაქო ავიაციის აგენტო ნებართვა უკვე მისცა, რაც იმას ნიშნავს, რომ რამდენიმე დღეში რუსული ხომალდების ოჭიდან ქუთაისში ციფრენენ.